მის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტური თვითმმართველობის განმეორებითი არჩევნები მიმდინარეობს. სოციალური მეცნიერების ფაკულტეტის პირველი კურსის კენჭისყრისთვის არჩევნობანი დღეს დილის 8 საათზე გაიხსნა, ხმის მისცემა კი 9 საათზე დაიწყო. დღის პირველი ნახევრისთვის საკუთარი არჩევანი 90-მდე სტუდენტმა დააფიქსირა, განმეორებით არჩევნებში მონაწილეობა 328 ახალგაზრდა იღებს. უნივერსიტეტის ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განცხადებით, ამ ეტაპზე არჩევნები დარღვევის გარეშე მიმდინარეობს. სოციალური მეცნიერებათა ფაკულტეტზე განმეორებითი არჩევნები დაუზუსტებელი სიების გამო ჩატარდა. ამჟამად სტუდენტები თვითმმართველობის საბჭოს 87 წევრს ირჩევენ, ახალ თავმჯდომარეს ხალხსწორედ ისინი დაასახელებენ. განმეორებითი არჩევნები პირველადი შედეგები დღეს ღამით გახდება ცნობილი. თვითმმართველობა საერთოდ არის სტუდენტებსა და ადმინისტრაციას შორის მედიატორის როლი აკისრია. თვითმმართველობას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანოა სტუდენტებისთვის და უნივერსიტეტისთვის. მე ვარ ერთ-ერთი წევრობის კანდიდატი ვარ. იმედი მაქვს, რომ გავალ, იმიტომ რომ ყავს მხარდამჭერები და აქტიურად მიდგან ან გვერდით სტუდენტები. ნახოთ, როგორ იქნება. ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. გამართა განმეორებითი არჩევნები სოციალური მეცნიერებათა ფაკულტეტის პირველ კურსზე, ვინაიდან წინაზე იყო დარღვევას ეს ბიულეტენში ამომრჩევლის სახელი იყო არასწორად, კანდიდატის სახელი იყო არასწორად შეყვანილი და სიებთან იყო პრობლემა. მოცემულ მომენტში დღის პირველ ნახევარში საკმაოდ დიდი აქტიურობა აღინიშნა, არის 328 ადამიანი ამ კურსზე, მოსული არის აქედან 30% უკვე. ყველაფერი მიმდინარეობს მშვიდად, ყველანაირი დარღვევების გარეშე. გვაკურდებიან როგორც არასამთავრობოები, ვიდეო კამერები.